მოგესალმებით. როცა განსაკუთრებით იმედიანად ვარ, როცა ძალიან შინაურ გარემოში ვარ, როცა ჩემიანებში ვარ, ანუ როცა რესპუბლიკურ პარტიაში ვარ, მაშინ ასე ვიწყებ ხოლმე მისალმებას. მოგესალმებით გამარჯვების მოლოდინში. რესპუბლიკური პარტია, როცა იქმნებოდა 27 წლის წინ, ის იქმნებოდა საქართველოს მომავალი სახელმწიფოსთვის. ის იქმნებოდა არარსებული სახელმწიფოებრიობის პირობებში. და ის იქმნებოდა, როგორც ინსტრუმენტი ამ სახელმწიფოს ფუნქციონირებისთვის, როგორც აუცილებელი პოლიტიკური ინსტრუმენტი. ჩვენ 27 წლის წინ ვიცოდით, რომ უნდა გვეფიქრა და გვეზრუნა საქართველოზე, როგორც სახელმწიფოს. და ჩვენ 27 წლის წინ გავბედეთ, გვეფიქრა იატაკვეშეთში არალეგალური პოლიტიკური პარტიის შექმნაზე, რომელიც სამომავლოდ მრავალპარტიული პოლიტიკური სპექტრის წამყვანი სუბიექტი იქნებოდა იმ მისაღწევ სახელმწიფოში. ჩვენ დღეს ცხოვრობთ საქართველოს სახელმწიფოში და რესპუბლიკური პარტიის წვლილიც არის იმაში, რომ ჩვენ დღეს გვაქვს სახელმწიფო საქართველო. ამასთანავე, ვერავით არის სახელმწიფო, დემოკრატიული სახელმწიფო, ევროპული და ევროპული არჩევანის პრეტენზიის მქონე, ვერ იფუნქციონირებს, თუ მას არ აქვს ჩამოყალიბებული პოლიტიკური სისტემა, თუ არ არსებობს პოლიტიკური სპექტრი. ჩვენ ვართ ობლები, ჩვენ ვართ ეულად და ჩვენ გვაქვს პრობლემა, რადგან ჭირს სხვა პოლიტიკური სრულფასოვანი პარტიების ჩამოყალიბება. ჩვენ ვდგავართ პარტია ჩამოყალიბების გზაზე, მაგრამ სხვაც უნდა დადგეს ამ გზაზე, რომ მუდმივად არ გყავდეს პარტნიორ კონკურენტები, საძებარი, იმიტომ რომ ერთჯერადი პარტნიორ კონკურენტობა არ არის დემოკრატიული სახელმწიფო სისტემა. ჩვენ ერთჯერადი პოლიტიკისგან შორს ვართ. ჩვენ წარსულში უნდა დავტოვოთ, საქართველოში იყო ხელისუფლებაც, იყო ოპოზიციაც, 1, 2, 3 სახელისუფლებო პარტია, რომელიც აღარ არსებობს. საქართველოში იყო უამრავი ოპოზიციური პარტია, რომელიც აღარ არსებობს. ვარსებობთ ჩვენ, ქართველი რესპუბლიკელები, სახე ქართული ოპოზიციის და სახე ქართული ხელისუფლების დღეს. ესა პრეტენზიული განცხადება და ესა რესპუბლიკური განცხადება. და ეს არის ღრმა პატივისცემით გამშვალული განცხადება პარტიორებისადმი. კოალიციური შეთანხმების გარეშე არ მიიღწევა სერიოზული წინსვლა. არ არსებობს ევროპული არჩევანი ევროპული კოალიციის გარეშე. ჩვენ ვართ ამ გზაზე. საქართველოში გვაქვს კვაზი კოალიციების გამოცდილება. პირველივე ხელისუფლება დგვალი მაგიდა იყო ფორმით კოალიციური და რეალურად ის იყო ერთი კაცის პოლიტიკური ძალა. დღევანდელი ჩვენი ხელისუფლება გაცილებით ახლოა კოალიციურობასთან, ვიდრე ეს ოდესმე საქართველოში ყოფილა. მას ნამდვილად აქვს კოალიციურობის ნიშნები. პარლამენტი მართლა კოალიციურია. პარტიის თავმჯდომარე ვისაუბრა ამაზე. არის მნიშვნელოვანი წინსვლა თვითმართველობაში. თავრობაც კოალიციური გახდა. და ეს რესპუბლიკური პარტიის დამსახურება. პირველად საქართველოს ჰყავს კოალიციური მთავრობა. ქართული ოცნების და რესპუბლიკური პარტიის შემადგენლობით. ეს არის ნაბიჯები წინ სამომავლო ხელისუფლებისკენ. ჩვენ ყოფილვართ და შეგვიძლია ვიყოთ ოპოზიციაში. ჩვენ ვართ და შეგვიძლია ვიყოთ ხელისუფლებაში. ჩვენ უნდა ვიყოთ სრულფასოვანი პოლიტიკური სისტემის შემქმნელთა შორის ავანგარდში. ჩვენ ეს მოგვეთხოვება, ჩვენ ამის გამოცდილება გვაქვს, ჩვენ ამის ცოდნა გვაქვს. რაც გვაკლია, იმისიც უნდა შევივსოთ. ჩვენ არ გვაკლია შემართება. ჩვენ ბევრი რამ გამოვიარეთ იმისთვის, ბევრჯერ ვიზრუნეთ, რომ პიროვნულად თავისუფლები ყოფილიყავით. ბევრჯერ გვითვლიდნენ
საკუთარ სიხისტეს უკომპრომისობად. და ამდენ ჩვენ ვიცით, რომ პოლიტიკა კომპრომისებია, კომპრომისების ხელოვნებაა. ჩვენ ვართ კომპრომისულები. და კომპრომისული შეიძლება იყოს მხოლოდ ის პოლიტიკური ძალა, რომელიც ყოფილა უკომპრომისო და რომელსაც შეუძლია იყოს უკომპრომისო. მაშინ აქვს ფასი კომპრომის და მაშინ ეს არ არის ხვეწნა მუდარა. ჩვენ ვართ კომპრომისებისთვის მზად კვალიფიციური პოლიტიკური სუბიექტი. ჩვენ როდესაც ველაპარაკებით ჩვენს პარტნიორებს ქვეყნის შიგნით და ჩვენს პოლიტიკურ ოპონენტებს, ჩვენ ვართ ღია, გახსნილები, ჩვენ საჯაროდ საუბრობთ. ჩვენ როცა ვთქვით, რომ ამოიწურა კოალიციის სპეციფიურობის ის ფორმა, რითიც მივახციეთ თვითმართველობის არჩევნებამდე, გადავდგით სარისკო ნაბიჯები, რომ გამოვაქვეყნეთ პარტიის პოზიცია და ვთქვით, ტექნიკური ან ევროპული კოალიცია. ევროპული კოალიცია არის საქართველოს რესპუბლიკური პარტიისთვის ყველაზე უფრო სასურველი, მიმზიდველი ფორმა მომავალი კოალიციურობისთვის. ამიტომ, როცა ჩვენ საუბრობთ კოალიცია არჩევნებამდე თუ არჩევნების შემდეგ, კოალიციური შეთანხმება არჩევნებამდე თუ არჩევნების შემდეგ, ჩვენ ერთიც შეგვიძლია და მეორეც. მე, როგორც ამ პარტიის პოლიტიკური მდივანი დღემდე, ამ სტატუსის რანგში, აი ბოლო საათები მაქვს ამ სტატუსით, ამ მანდატით, რაც წინა ყრილობის შემდეგ ორი წლის განმავლობაში მაქვს და მომაინჩა პარტიის თავმჯდომარემ. ახლაც და სამომავლოდაც მაქსიმალურად ვიზრუნებ იმისთვის, რომ გამჭვირვალე იყოს ურთიერთობები, ჩვენ სანდო პარტნიორები ვარ და სანდო იყოს პარტნიორობა სხვების მხრიდან. ჩვენ ვაფასებთ იმას, არაზოს არ გაურბივართ, როდის მომწონს და როდის არ მომწონს, ესა თუ ის ხმედება იმის მიუხედავად. ჩვენ ვაფასებთ იმას, რომ 2011 წელს ბიზინა ივანიშვილმა შექმნა კოალიცია ქართული ოცნება და პირველ პარტნიორად რესპუბლიკური პარტია მიგვიწვია. სწორად მიგვიწვია პირველ პარტნიორად და დრომე დაადასტურა. ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ პარტნიორები აქ პარლამენტის თავმჯდომარემ, რესპუბლიკური პარტიის წინა თავმჯდომარემ, ყველაზე ხანგრძლივი პერიოდით თავმჯდომარეობა რომ მოუხდა, დათო უცფაშმა თქვა, რომ უჩვენოდ არ შეიქმნებოდა კოალიცია. მეც ვადასტურებ, ასია, მეცაც ვიტყვი, უჩვენოდ არ არსებობს კოალიცია. და ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი ფასი ამ კოალიციაში არის ის, რომ უზრუნველყოთ კარგი კოალიცია. ბუნებრივია, პარტნიორებისგან შეხვედრი ნაბიჯის მოლოდინში ვართ ჩვენ. ჩვენ იმედი გვაქვს, ჩვენ მოსურდენი ვართ, ჩვენ მაიმის მოლოდინში ვართ, რომ პარტნიორებიც იქნებიან განახლების გზაზე. ჩვენ ძველი პარტია, მომავლის მქონე პარტია, მუდმივად ვართ განახლების გზაზე. რესპუბლიკური პარტიის წამყვანი ფიგურები, მისი ხელმძღვანელები ამ პარტიაზე უცროსები არიან. და რაც დროგავა, ეს ტენდენცია გაიზრდება და მივესალმები ახალგაზრდობას რესპუბლიკურ პარტიაში. გაგიმარჯოთ.